ბოლო პერიოდში მართლმადიდებელ ეკლესიებში მრევლთა რიცხვმა იკლო. გურჯაანის სამების სახელობის ტაძრის მღვდელმსახური მამავაჟა სონღულაშვილის აზრით, ადამიანები მიწიერ ცხოვრებას მიეჯაჭვნენ და ხშირად მედია საშუალებებში გაშუქებული ანტიეკლესიური მასალები აფრკოლებთ. Სამწუხაროდ ხდება ამ ბოლო პერიოდში უფრო მეტად სხვა ამ ქვეყნიურ საზრუნავზე, მიწიერ საზრუნავზე არის ჩაფლული ადამიანი და ჩვენი გონება მიჯაჭულია მიწიერზე და შესაბამისად შეიძლება ითქვას, რომ ადამიანი წლება, მაგრამ ის ბირთვი და ის მასა, რომელიც არის ძირითადად მრევლი და ის ნაკადი, რომელიც ახალი მრევლი შემოდის, ის რა თქმა უნდა ღვთისმადლით არ წყდება იმის ახალგაზრდების კუთხითაც, ის ადამიანები ზოგადად ღვთისმადლით მოდიან და მაინც ეკლესიის მიმართ და როგორც აი მრევლობის სურვილი აქვთ ბევრს და მადლობა ღმერთს ამისთვის და ზოგადად ჩვენ ვხედავთ კიდევაც ჩვენს ქვეყანაში ტენდენცია როგორ არის, რომ აი ყველა თითქმის მომართულია ტელევიზიები, რომ ეკლესიას აგინონ, ეკლესიას შეურაცხონ, ეკლესიიდან მრევლი განდევნონ და რატო? უპირველეს ყოვლისა ეს ბოროტის ბრძოლაა, იმიტომ რომ რაც უფრო დაბნელებს სულიერი კუთხით საზოგადოებას, მით უფრო იბატონებ ბოროტი, უფრო მეტად იბატონებს ჩვენზე და აი ეს ხდება ზოგადად, ეს ისეთი სულიერი კუთხეა, რომელიც უნდა ჩაუღრმავდეს და თითოეულ ადამიანს ჩაღრმავდეს და განიცადოს და დაინახოს, რეალურად შეაფასებს. ანალიტიკური აზროვნება არ საჭირო, რომ დაინახო და შეაფასო თუ რა ხდება ჩვენს ქვეყანაში ზოგადად და ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ჩვენ გამარჯვებულ ომში ვართ ჩაბმული და მრევლს და იმ მრევლობის მსურველს არ უნდა შეეშინდეს არცერთი წამი და უნდა ვიდგეთ ღირსეულად და შევეგებოთ უფალ იესო ქრისტეს ჩვენთვის ჯვარცმულს, მონკვდარს და აღდგომის და ამაღლებულს.